საქველმოქმედო ფონდ ატუს ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქია სოფელ ნარაზენში ეკლესიის სამშენებლო სამუშაოების გაგრძელების უფლებას არაძლევს. ატუმ ეკლესიის სამშენებლო სამუშაოები ერთი კვირის წინ მას შემდეგ დაიწყო, რაც საპატრიარქოსგან ჯგუფმა ქართულ სამუშაოების დასრულების თაობაზე წერილი მიიღო. ნაცხადო, რომ ნარაზენის ტაძრის სამშენებლობაში იყო კორექტურა შესატანი გუმბათთან დაკავშირებით, ხოლო მშენებლები, როგორც ჩვენ გადმოვცეს, ძალიან ჩქარობენ, ცდილობენ, რომ რაღაც თვითნებურად დააჩქარონ, დაამთავრონ ეს ტაძარი.